Chavez was sooner that his Hobbit Rusasco Olympiad, the Chavalier, Gamma Jupula, Gamma, the technical, the humanitarian, the Mertula, Pshit, Estirib, Stalk, Sushita Gabis Conestudan, the Bipsushis, Aulis Sul, and Natsil of Rudapinas of Smiraben. It was Siakla Bipsudan, Romis Rector, it was Sacmentil Satashisha Mukweta, Sapet Bairak Tutania, Chentas to the Ashiromelits, Utstahutit, Sakatushit, Horus, the Chinese Sau Precious Abamset, Cartel Enazeshet Geva, Mugisa, with Madlobams, Chentanetat. Ena, თქვა თქვენ წარმომავლობიდან გამომდინარე, ბატონ საპეტო, აი, დიახ, დიახ, ესე იგი, ენას თქვენ წარმომავლობას ქართულ ფესვებს. ჩვენ ქართულ ფესვებს ხვათაშორის ლაზურს, ლაზურენაზე საუბრობთ ჩვენ ოჯახში თურქეთში, ასე თქვა. Მაგრამ ეს ფესვები, რა თქმა უნდა, ძალიან დაგვეხმარა აქ საქართველოში და უცებ ნორმალურ დონეზე ვისწავლეთ. საქართველოში ვისწავლეთ. საქართველოში ვისწავლეთ. კლიენტებთან. დიახ. და მთლიანად უკვე იფსუზე რო გადავიდეთ, რამდენი ხანია რაც ჩაიბარეთ კვალიფიკაციის სექტორში? ის ჩემი ექსპოზიცია ძალიან საინტერესო პერიოდი მოუწია, ასე ვთქვათ. იმის შემდეგ ფაქტიურად მთლიანად გადართული ვარ ონლაინ სწავლა, ონლაინ მუშაობის პერიოდში, რაც რექტორის თანამდებობას დავიკავე, მაგრამ რექტორამდე კიდევ იფსუში მოღვაწეობდი კანცლერის თანამდებობაზე და შესაბამისად ის სივრცე ჩვენთვის უცხო სივრცე არ იყო. Როგორ გაიარა უნივერსიტეტმა პანდემიის პერიოდში სამუშაო პროცესი? იმიტომ რომ ყველასთვის იყო მიუხედავად მზაობისა, თქვა ტექნიკურ თუ სხვა დანარჩენ რაც ჭირდებოდა, მაინც გამოწევა, იმიტომ რომ უცხო ხილი იყო სრულად დისტანციური სწავლება. თქვენ შემთხვევაში როგორ წავიდა ეს პროცესი? ნამდვილად როგორც ყველა დაწესებულება, არა მარტო უმაღლესი დაწესებულება, ნებისმიერ დაწესებულება შეფერხებები შეიძლება შეხვდა, ჩვენს გარკვეული ის განვიცადეთ პირველად, რა თქმა უნდა. Მაგრამ უნივერსიტეტი ასეთი ყოველთვის ჩვენთან იყო ამაზე ლაპარაკი, ანუ დისტანციური სწავლება რა არის, მუდმივი სწავლება როგორ შეიძლება იყოს. ამისთვის გარკვეული პლატფორმებთან ჩვენ, როგორც არის Google, Google Hangout Meeting-ი, ამათან ისედაც ჰქონდა ჩვენ ისეთი ჩართულობა, ასე ვთქვათ, და ტრადიციული ისეთი, ისედაც ჩვენ მეტნაკლებად შეხებები ჰქონდა. შესაბამისად, როცა უკვე რეკომენდაციები, პირველი რეკომენდაციები გაიცა, რომ თუ შეიძლება, ანუ პირველი დღები მე კარგად მახსოვს, უნივერსიტეტების ნებაყოფლობით იყო. ანუ ხომარჯობდა რომ წოთახანი გადადოთ, ასე შემდეგ მეორე სემესტრის დასაწყის გადახურვას. ჩვენ უცებ გადაწყვეტდით რომ გადავდებდით, არ იქნებოდა პრობლემა ამას. შემდეგ ის ჯერ ორი კვირიანი იყო, ორი კვირიანი იყო ეს სწავლება, ონლაინ სწავლება. უცებ ჩვენ გადავერთეთ ეს ონლაინ სწავლებაზე. ანუ აკაუნტებიც ჰქონდათ ჩვენ სტუდენტების შექმნილი, ასე თქვა. ანგარიშებიც ჰქონდათ, ესე იგი ის ელფოსტებზე ანგარიშებზე უცებ გავაგზავნეთ ლინკები და შემოგვიერთდნენ. შეხლა სტუდენტებიც იმ მონეს არიან, რომლებიც ტექნიკურ მხარე ერკვევიან თანამედროვე ახალგაზრდებს, სადაც წარმოგიდგენიათ. ნუ ის რეკვირიანი პერიოდი გაგრძელდა სამწუხაროდ. ადაპტაციები. დიახ, დიახ. ლექტორებიც ასევე, ლექტორების ძალიან მნიშვნელოვანია მათი ჩართულობასაც, ანუ მარტო სტუდენტი შემოვიდეს და ახლა ლექტორი რომ არის ვერ შეძლოს შემოსტო მაგალითად. მაგრამ ამ ხრითაც რა თქმა უნდა IT დეპარტამენტის დახმარებასაც აქვს აღნიშნოთ აუცილებლად და ჯერჯერობით კიდევ მიმდინარეობს ეს ონლაინ სწავლება. ჩვენ ესე იგი ფორმატი ცოტა შევცვალეთ, მაგრამ მაინც არის ეს ონლაინ სწავლების არჩევანის საშუალება. არჩევანის საშუალება ახლა სტუდენტი, ანუ ვისაც შეუძლია უნივერსიტეტში შემოსვლა, უნდა კიდევაც ლექტორთან უშუალო კონტაქტით ლექციების მოსმენა, ასე თქვა, იმის საშუალებას ვაძლევთ. დიახ. ბატონო საბეთ, მოდი ცოტა გავშალოთ. ცოტა იფსუს გავწდეთ. ამ შემთხვევაში აი ამ პერიოდმა როგორ შეცვალა მიდგომები ზოგადად განათლებასთან დაკავშირებით? რა შეიცვალა? რა გამოიკვეთა? პრობლემატურია ერთია, რომ შეიძლება თქვენს მაგალითზე სხვა უმაღლესი სასწავლებლებით მზად იყვნენ, იმიტომ რომ პრეცედენტული ჰქონდათ ეს ონლაინ კომუნიკაციები, IT დეპარტამენტი სერიოზულად იყო, მაგრამ საბოლოო ჯამში რა მოთხოვნებმა და საჭიროებებმა წამოიწია, უკვე თუნავით წელიწადზე მეტი გავიდა, რაც ამ ეს სიტუაციაში თქვენ სიტუაციას გაგვიგიძელდა რა. დიახ, დიახ, ეს რა თქმა უნდა სხვა უნივერსიტეტებსაც გააჩნიათ ეს მეტნაკლებ ეს პირობები, მაგრამ საჭიროება მაინც არის ეს ტექნოლოგიების, ეს awareness, როგორ არის ესე იგი ამ ცნობადობა? ცნობადობა უნდა მაინც არის ასამაღლებელი. ჩვენ კანონების კუთხითაც ახლა შეწყობა ძალიან დიდია სამინისტროს მხრიდან, ძალიან ბევრი შეეცადეს რომ შეფერხება არ მოხდეს ეს ყველაფერში, მაგრამ
მაინც ჭირდება კანონებსაც ესე იგი ხელახლა შეხედვა გადახედვას ანუ ჩვენ ახალგაზრდები და ლექტორები ყოველ მხრივ მზად არიან ანუ კანონების მხრიდან და ტექნოლოგიის მხრიდან თუ ხელშეწყობას გავაკეთებ ეს შეიძლება ანუ ცოტა სოფლიოც გადადეს უკვე ამ დისტანციურ ანუ ჰიბრიდულ მაინც უნდა გავითვალისწინოთ სამომავლოდ მინიმუმ ჰიბრიდული მაინც უნდა გავითვალისწინოთ სამომავლოდ ანუ ისეთი საგნები რომლებიც თეორიულია სტუდენტი უნდა გქონდეს იმის შესაძლებლობა რომ სურვილის შემთხვევაში დისტანციურად შეძლოს იმ განათლების მიღებას მაგრამ რა თქმა უნდა პრაქტიკული კომპონენტებია რომელიც ჭირდება აუცილებლად ლაბორატორიაში ან კლინიკაში უნდა გამოცხადდეს სტუდენტი და შესაბამისად აუცილებლად ყველაზე რთულია ამ პროცესში ალბათ პირველ კურსელებისთვის იყო როდესაც ისინი პირველად მოხვდნენ უმაღლეს სასწავლებლებში და მათ ფაქტობრივად ამ დრომდე უწევთ რომ შედარებით დისტანცირებულები იყვნენ საუნივერსიტეტო ცხოვრებისაგან. როგორი იყო წელს მიღება, როგორ ემზადებით შემდეგი წლის სტუდენტებისათვის? ამ ნაწილზეც მინდა რომ აუცილებლად ვისაუბროთ, მithmetes წელს არ გამოტოვეთ მაინც ოლიმპიადა, რომელიც რამდენი დღეს იყო. ალბათ ყველაზე გულდასაწყვეტი ზუსტად ის არის, სწავლა განათლება მაინც მიმდინარეობს ეს პერიოდში, მაგრამ აი სტუდენტური ცხოვრება რომ ვეძახით, ეს სულ სხვა ამბავია და ძალიან საჭიროა სხვათა შორის ესეც. ანუ ეს სტუდენტი უნივერსიტეტში ქნის თავისი network-ი, ასე ვთქვათ, თავისი ჩამოყალიბება და კომუნიკაციები. ეს ყველაფერი ესეც შესაბამისად ზუსტად ჰიბრიდულზე გადასვლის ერთ-ერთი მიზანი ეს იყო, რომ სტუდენტი შეძლოს იმ კუთხითაც რომ ამხანაგებს კურს კლასელ კურსელებს გაეცნოს და ჩამოყალიბდეს როგორც სტუდენტი. ურთიერთობები და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ უნივერსიტეტში, უკვე ჩვენ კამპუსში ძალიან საინტერესო ლამაზი კამპუსი გვაქვს ხოთაშორის მე მომწონს ყოველ შემთხვევაში და სტუდენტებიც მოსწონთ ეთყობა. უმეტესად ახლა ჰიბრიდულ სწავლებაზე გადასვლის შემდეგ მე ვამჩნევ რომ უმეტესობა ზუსტად პირველი მეორე კურსელი სტუდენტები გამოჩნდნენ კამპუსში. გაიცნო თავიანთი კურსელები. უკვე გაიცნეს პირისპირს გაიცნეს თავიანთი კურსელები ასე ვთქვათ. თქვენ შემდეგი სასწავლო წლისათვის 2021-2022 სასწავლო წლის პირველ კურსელებისათვისაც დაიწყეთ სამზადისი. მე ვახსენე ჩვენი საუბრის დასაწყისში რომ ჩატარდა ოლიმპიადა რომელიც ყოველწლიურია ხოლმე, თუმცა ესეც ონლაინ იყო. რა ეს გულისხმობს ეს ოლიმპიადა? ვიცი რომ არის რამდენიმე ტიპის დაფინანსება, არის სრული დაფინანსება და ნაწილობრივი დაფინანსება, უფრო მეტი მინდა რომ გვითხრათ ჩვენ გითხრით რომ დავიწყოთ ეს დაფინანსება ძალიან მნიშვნელოვანია სტუდენტი ესე იგი ამით სარგებლობს მშობლები ამით სარგებლობენ და ჩვენ ამით ვამაყობთ რომ რაღაც ჩვენი წილით შევიტანოთ ამ ახალგაზრდების ანუ იმ კუთხით ისედა შეგვაქვს მაგრამ ფინანსური კუთხით ვამბობ ახალგაზრდების უმაღლეს განათლებაში მიღებაში არ იმას შობით რა ქვია გახსენებთ თელი ჩვენი რესურსი სტუდენტებისთვის ფინანსური კუთხითაც და ტექნოლოგიური საორგანიზაციო კუთხითაც შეეხება ეს ოლიმპიადა მართლა მნიშვნელოვანია იმიტომ რომ სტუდენტებს ერთი ხრივ რეპეტიცია გამოდის ეს შეკითხვები ძალიან სერიოზულია ადამიანების მიერ არის შედგენილი შემდეგ მე-12 კლასელები ვინც ამზადებს აბიტურიენტების ვისაც ამზადებს ის მასწავლებლები მიერ კორექტირებული დიახ და ესე იგი აბიტურიენტები რეპეტიცია გადიან ამ ოლიმპიადის მეშვეობით რა თქმა უნდა და შემდეგ უყურებენ რა შეუძლია რა არ შეუძლია და შესაბამისად აკეთებს არჩევანი ეს იმას ანიშნავს რომ ჩვენ უნივერსიტეტზე სხვა გამოცავალი არ აქვს და გინდა თუ არა ჩვენ უნივერსიტეტზე უნდა გააკეთონ არჩევანი რა თქმა უნდა ისინი უკვე უფრო თავდაჯერებულად შეუძლიათ თავიანთი არჩევანი გააკეთონ მომავალი მათი ნე პროფესიის ონლაინზე როგორ გადაიყო იმიტომ რომ ესეც წარდებოდა ხოლმე ადგილზე კამპუსში აი ეს როგორ გადააწყეთ ну ეს პირობები ისეთი პირობები იყო რომ უკვე საფრთხე შემცველი იყო სტუდენტების ამ რაოდენობის კამპუსში დაპატიჟება ასე ვთქვათ იმიტომ ონლაინი როგორც აგიხსენეთ ჩვენ პირობები არსებობდა ისედაც და სტუდენტებიც თვითონაც როგორც გითხარით როგორც სტუდენტები აბიტურიენტებიც ამ შემთხვევაში არიან ისეთი მონდომებული რომ თუნდაც ონლაინი აუცილებლად წელს მაგალითად მათი
უკავშირ ძალიან ბევრი იყო რომ ხო რომ ესე იგი ჩართულობასთან დაკავშირებით ინტერესი როგორ გამოიჩინეს ამ ყველაფერი მესეჯებიდან ჩანდა. ეს წლის პრაქტიკა რას აჩვენებს? ის აბიტურიენტები რომლებიც ამ ოლიმპიადებში იღებენ მონაწილეობას მაქსიმალური რაოდენობა ირჩევს შემდეგ იფსუს პირველად არჩევანად და ნუ ხვდებიან თქვენს უნივერსიტეტში? ეხლა ზუსტად იმას რომ გითხრათ რომ ჩვენ მარტო ჩვენი კონტინგენტი მთლიანად შედგება ამ ოლიმპიადის მონაწილეებისგან, ეს არ იქნება სწორი. ჩვენ გვაქვს ესეთი სტუდენტებიც, რომელიც სხვადასხვა მეშვეობითაც იციან ჩვენ უნივერსიტეტის შესახებ და აკეთებს. შესაძლოა საერთ არ მიიღონ ამ მონაწილეობა, მაგრამ მონაწილეობა. დიახ. ეს ცოტა უფრო იმისთვის არის, რომ გამოცდებისთვის მოემზადოს თავისი დაინახოს ცოდნა, რა დონეზე აქვს და კიდევ შიდა გრანტებით ისარგებლოს სტუდენტები. აი გრანტები მინდა ვიკითხო, რა პროგრამებია ბატონო? ანუ ნებისმიერ პროგრამას ჩვენ უნივერსიტეტში ნებისმიერ პროგრამას არ შევის შემთხვევაში. ეს გრანტებით შეიძლება ისარგებლოს ნებისმიერ პროგრამაში. არ ზღუდათ ამ არის 100%-იანი დაფინანსება, 70%-იანი, 50%-იანი და 30%-იანი დაფინანსება გუშინაც ვნახეთ ეს. სტუდენტიასაც ვიძლებით აკეთებს. აუ დაფინანსება სტუდენტს. ანუ შემოდის გრანტი დაინტერესებული და ნებისმიერ პროგრამას უბრალოდ არჩევს, რომელიმე შეზღუდვა არ არა გვაქვს ჩვენ რომელიმე პროგრამაზე შეზღუდვა. დიახ. კარგი. იმედია კიდევ ბევრჯერ იხილავთ თან ისეთი წელია გამოწვევებით ავსე და თქვენეთი უნდა გამოხნევოთ. მადლობა მოგზაურობისთვის. და ინტერესის. როგორ გეკადრება? საინტერესოა ყოველთვის შავი ზღვის უნივერსიტეტის ამბავი. თქვენ ბატონი საფეთ ბაირაქთუთანი, იგი ამ უნივერსიტეტის რექტორი გახლავთ და სულ რამდენიმე წუთში იფსუს რექტორთან საუბარს ვიდეოს უკვე ნახავთ BMG-ს ვებგვერდზე.